ჩვენ კлау პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 2-ზე და როგორც გითხარით, ჩვენი სტუმრები არიან ლადო ნარსია და მამუკა გიორგაძე. ბატონებო, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ ლადო, ამ ერთკვირიანმა დრამატულმა მოვლენებმა მთლიან სურათში, რაც საპატრიარქოს გარშემო ვითარდებოდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, რა შეცვალა არსობრივად? რა სტატუს quo ქონდა ერთი კვირის წინ და რა სტატუს quo გვაქვს დღეს? მოგწმენდათ მოვიბოდიშო ქართული საზოგადოების წინაშე, იმიტომ რომ ასეთ მძიმე საკითხებზე გვიწევს საჯაროდ განხილვები და შეფასებების გაკეთება. ეს ძალიან რთულია ჩემთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე ესე ვიტყოდი, რომ ესაც ბუნების კანონია, რომ ორი ცენტრი დაბრუნდება. მე ესე გონია, რომ ესე არის ეკლესიაშიც. ეკლესიაში ცენტრში და ადამიანის ცენტრში არის შეუთავსებელი. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ეს შემთხვევაში ვსაუბრობთ ადამიანზე, რომელსაც ძალიან დიდი თავსაფუძვება აქვს საქართველოს ეკლესიის წინაშე, მაგრამ მისი გატოლება და მისი ცენტრში მოთავსება ეკლესიის ცხოვრებისთვის ალბათ არის შეუთავსებელი საუბრებთან, რომელიც ეკლესიას გააჩნია. მე მივაჩნია, რომ აი ამ საფუძველზე, აი ამ ახსნით შეიძლება ყველა კითხვას გაეცეს პასუხი იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ეკლესიაში არსებობს. ჩვენ ვსურს, რომ ადამიანი კი არა ერთი იყოს ეკლესიის ცხოვრების ცენტრში და მისი წესების ირგვლივ აიგოს ეკლესიაზე საუბრები, ეკლესიაზე ესე ვთქვათ შეფასებები გაკეთდეს სწორედ აი ამ საფუძველზე. მე მიმაჩნია, რომ დღეს მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე და ნეუტრალიტეტის და წმინდა სინოდის პოზიციები მაქსიმალურად არის დაცილებული. მე აღარ ველი მეტ დაცილებას, ყოველ შემთხვევაში მაქვს ასეთი სურვილი, რომ ეს აღარ მოხდეს, უფრო მეტი დაცილება აღარ მოხდეს. ეხლა ყველამ უნდა ვეცადოთ, რომ შევიტანოთ მეტი სიცხადე ამ ურთიერთობებში, იმ წესების გათვალისწინებით, რომელიც ეკლესიის მრავალსაუკუნოვანი სწავლებებია და ხელი შეუწყოთ პოზიციების ურთიერთდაახლოებას ქრისტიანული სიყვარულის, იმტევებლობის, ძმური თანაგრძნობის და ასე შემდეგ. აი ამ სურვილითა და აი ამ საფუძვლებით. გასაგებია ბატონ ლადო, დაგიბრუნდებით ცოტა ხანში, მანამდე ბატონ მამუკას მინდა იგივე შეკითხვა დაუსვა პრაქტიკულად, ანუ შეფასება მოვისმინო მისი ამ ერთკვირიანი პერიპეტიების. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე იმ პერიოდში მომიწია ეკლესიაში მისვლა, როდესაც მხოლოდ სიონში იყო ქართული მრევლი, ძირითადად და ბოლომდე წირვალოცვა და ეს იყო მრევლი 20-იან 30-იან წლების რეპრესიებ გამოვლილი მრევლი, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდნენ იმ პროცესებში, რომელიც საქართველოში, იმ ტრაგედიაში, რომელიც 20-იანი წლების დროს დატრიალდა და როდესაც ისინი გვიყვებოდნენ ჩვენ ამ ისტორიებს, დღეს მე ხელახლა ვისმენ და ამიტომ ძალიან მშვიდათა ვარ, იმიტომ რომ უფრო უარეს გაუძლო საქართველოს ეკლესიამ. უფრო მეტ დემაგოგიას, უფრო მეტ შეურაცხყოფას, რომელი ერთი ჩამოთვალო, ერთი კონკრეტული მაგალითიც კმარა, მაგალითად წმინდა პატრიარქის კირიონის წირვაზე იქ სადიაკვნოში წყალი დაქცეულა და ცოტა გამოვიდა ტაძრისკენ და გაზეთები აჭრელდა ფრაზებით, რომ პატრიარქის მიერ წაბილწული ტრაპეზი და რომ აი კირიონს რაღაც შემთხვევა და ასე შემდეგ. ასევე კირიონმა წერაკითხვა არ იცისო. აი ეს მსგავსი რაღაცეები ვრცელდებოდა იმ პერიოდის საქართველოში. მაგალითად, წმინდა პატრიარქს ამბროსი ხელაიას საზიარო ძროხა ყოლია და ძროხა ყავს პატრიარქს და ძროხა ყავს პატრიარქს და მდიდარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გავიარეთ, ეს მე მოსმენილი მაქვს და როდესაც დღეს ვხედავ
დღეს ვხედავ რომ აი ასეთი ბრძოლა მივდის შემდგეს უკვე ძალიან ნათელია ერთი ის რომ როგორ მოუძლურდა ოპონენტები და მოწინააღმდეგეები რომ მხოლოდ და მხოლოდ ის ხალხი დარჩა რომელიც აი შარაგზის დვარნიაშკებს რო უძახით რა ისინი ყეფენ მარტო როდესაც ეკლესიის ქარავანი მიდის ერთი მხრივ და მეორეს მხრივ ესეც უნდა აღინიშნოს რომ არც მრევლი არ არის ისეთი მწყიცე როგორიც იყო 20-იან წლებში და ბევრ შემთხვევაში ხდება ის რომ შეკითხვები მათში ისმება ისეთ თემებზე რაც არ უნდა დაისვას. ბატონ მამუკა, აი თქვენ ბრძოლა ახსენეთ, მაშინ რა პერიოდსაც თქვენ იხსენებთ, იყო ვითარება, როდესაც სახელმწიფო ცდილობდა რომ დაესუსტებინა ეკლესია, ანუ სახელმწიფო ებრძოდა, ასე ვთქვათ, ეკლესიას. აი ახლაც ახსენეთ ბრძოლა. აი ახლა რა ხდება? რა სახის ბრძოლასთან გვაქვს საქმე? მე შემიძლია ვთქვა რომ აქაც იგივე განწყობები გვაქვს მინიმუმ ხელისუფლება და სხვადასხვა არც ერთი ხელისუფლება ამას მე ხაზი მინდა გავუსვა არც ერთი ხელისუფლება არ არის ვერ შედგა მისი ხელისუფლების პარტნიორობა ეკლესიასთან. ყველა ცდილობს რომ დაამციროს ეკლესია. ნუ ამ ბოლო მომენტში რაღაც ამან სულ სხვა დატვირთვაც მიიღო უშუალოდ წინა შემთხვევაში ასე ვთქვათ იდეოლოგიური და ისეთის მომენტი არ ქონია. აქ რაღაცა დამატებით კიდევ როლს თამაშობს ასეთი და ნამდვილად შემიძლია თქვა ის პროცესები რომელიც ამჟამად მიმდინარეობს ეს ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ვერ იქნება. აი სად ჩანს კაფიო მაგალითები ბატონ მამუკა, აი ხელისუფლების წარმომადგენელი ნებისმიერი ახლა იტყვის რომ ჩვენ რა შუაში ვართ. აი გითხარით რომ დაგვიმტკიცეთ რომ ჩვენ რამეში ამაში მონაწილეობთ და მე მაინტერესებს არგუმენტები, როდესაც თქვენ ამას ამბობთ, რითა გაამყარებთ. გეტყვით არგუმენტებს. მაი მაგალითად დავიღოთ ეგრეთ წოდებული ციანიდის სკანდალი. ციანიდის სკანდალის მუხტი და ემოციური ფონი შემთხვევით აწია ხელისუფლებამ. როდესაც გამოვიდნენ და უმაღლესი იერარქიის მქონე პირის ლიკვიდაციაზე იყო საუბარი და რომ გამოვიდნენ ტერმინოლოგიით რომ გადავრჩით ავიცილეთ უდიდესი ტრაგედია ისე რომ თვითონ სიტყვა პატრიარქი ნახსენები არ ყოფილა მაგრამ ყველა ჩვენ ხო პატრიარქზე მივიღეთ ეს ხო იყო აქცენტები გაკეთებული ახლა ჟურნალისტი ხარ და პროფესიონალი ჟურნალისტი ხარ და როგორ გააკეთოთ აქცენტი ხა თქვენ ძალიან კარგად იცით და აქედან გამომდინარე იცის ვინც ეს ტექსტები დაწერა და ეს ტექსტები ათქმევინ ამ ადამიანებს და შემდგომ გადავიდა ყურად გამოვხსოვ მეორე დღეს გავიგეთ რომ დაუშვათ საერთოდ არასასულიერო პირის მიმართ ყოფილა თურმე ეს თემა ისევე როგორც აი სასამართლო პროცესი რაღაცა სასამართლო მთლიანად დაიხურა და რაც ეკლესიის შიგნით პრობლემებს ქმნიდა მარტო ის ნაწილი გამოდიოდა გარეთ აქ მონაწილეობდა როგორც ბრალდების მხარე ასევე დაცვის მხარე ბევრ შემთხვევაში ჩემთვის გაუგებარი იყო დაცვის მოქმედებებიც კი მაგალითად აი თავად საპატრიარქო ხელფეხშეკრული და შებოჭილია რომ ეს პირდაპირ თქვას რასაც ახლა თქვენ ამბობთ მოდი ვთქვათ აი ასე ღიად მე არ მიყვარს მოგებული საუბარი და პირდაპირ შემიძლია ვთქვა ერთის მხრივ საპატრიარქოში არსებობს პრობლემები როგორც ყველა ცოცხალ ორგანიზმში ეს პრობლემები არსებობს და ამ პრობლემების გარკვეული ნაწილი ეკლესიას შეუძლია მოაგვაროს დამოუკიდებლად დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით. მაგრამ არსებობს მეორე ნაწილი პრობლემებისა, რომელიც არის შექმნილი ხელისუფლებისგან და რომლის მოგვარებაც შეუძლებელია მანამ სანამ ხელების ფათურს არ ააგზავნებ ეკლესიის შიგნით და ეს შიგნიდან ვერ მოხდება. ეს ჩვენი საზოგადოების მომენტია. ეს საზოგადოებამ ჩვენ თვითონმა ჩვენგანმა უნდა შევძლოთ ის რომ ერისკაცების ჩარევა მინიმუმამდე დავიყვანოთ ან საერთოდ მოვსვათ ეკლესიის საქმეებში. ამიტომ დღეს როდესაც ერთის მხრივ ხელისუფლება ქმნის ამ პრობლემებს ეკლესიაში და მეორე ქსით მიუქცევს ამ ეგრეთ წოდებულ რა ქვია შარაგზის დვარნიაშკებს საკეფად ეს ხო ყველასთვის ცნობილი სცენარია ეს ხო ვიცით გავიარეთ
ეს გავიარეთ როგორ ხდებოდა. გავიარეთ როგორ ხდებოდა დავუშვათ ახლა ისი აღარ არის თქვენ ბრძანეთ კომუნისტების დროს პირდაპირ რო შემოდიოდნენ საკურთხეველში და ერთი მახსოვს 82 წელს ისრაელი იყო ლიბანში საომარ მოქმედებებში შეწული და ერთ-ერთი აღსამაგრებელია ისრაელსა შეეწია უფალო და 5 კაცი შემოვიდა საკურთხეველში ისრაელის მხარდაჭერები ხართ შიგნითო რა ემდენად უვიცობა იყო ეს ერთი და იგივე ხდება დღესაც ბევრ შემთხვევაში მაგალითად შემიძლია კიდევ ერთი ფაქტი გავიხსენო მის უწმინდესობას უჩივლა ერთ-ერთმა მისმა ოპონენტმა რომ დისიდენტებს იცავს იმიტომ რომ როდესაც გამსახურდია საკითხი წყდებოდა მანამდე ეფრემის დროს პატრიარქმა მას დაუჭირა მხარი არ მიიღო მის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება და ეს გამოყენებულ იქნა პატრიარქის წინააღმდეგ, როდესაც ის გახდა უკვე პატრიარქი და ბრეჟნევს მიწერეს წერილი და მთელი ამბები და ისინი ეს გზად ეს დამთავრდა ეს გასაგებია მაგრამ არ დამთავრდა ის რომ ფრონტალური შეტევა დამთავრდა მაგრამ სხვადასხვა მხრივ ამ შემთხვევაში ვიღაცა არასამთავრობო პეტრე იქნება მამალაძის საქმე იქნება ეს არის ის ინსტრუმენტები და სხვები კიდევ და არა მარტო ესენი რომლებიც ჩანან მზადდება მეორე ტალღა, მესამე ტალღა, ეს შემიძლია პირდაპირ გითხრათ და არის ყოველივე იმისთვის, რომ მუდმივად ეკლესია ჩაძირონ ყოველდღიურ პრობლემებში, შეურაცხონ ეკლესია, ეს თქვენ ხო არ გონია, ეს თემა ახალი გამოსულია, რასაც ახლა დღეს საუბრობენ. ერთი წელია ამაზე ჭორაობა მიდის. ეს მზადდებოდა, რომ როგორ მოხდებოდა სინოდზე პეტრეს გამოსვლა მამხილებელი საბუთებით. ეს სცენარი დაწერილი იყო. ეს ახლა უცებ კი არ მოვიდა პეტრე თავში სინოდის თარიღის გაგებასთან დაკავშირებით. ერთი წელი წინ საუბრობდა, როგორ უნდა მოხდარიყო ეს ყველაფერი. ის წრეებთან ვიცნო მე იმ წრეებს, ქონია ურთიერთობა, ნუ გააკეთებთ ამას. ნუ ამიტომაც არ იკრიბებოდა წმინდა სინოდი. დიახ, სწორედ ამიტომაც არ იკრიბებოდა სინოდი. იმიტომ რომ გარკვეულ ჯგუფებს, რომელთაც ორგანიზებულები იყვნენ, როგორც საერო, სახელისუფლებო გარკვეულწილად დავუშვათ ის ჯგუფები ხელისუფლები და რომელთაც პეტრეს ჰქონდა ურთიერთობა, სხვები ეს დასამალი არ იყო სხვადასხვა ეკლესიაში თუ სხვადასხვა ოფისში მიდიოდა ამ თემებზე საუბარი. მესმის აი ბატონი ლადოს მოსაზრებები მინდა ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს გამოვიდა დღეს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ამჟამად ასე ვთქვათ, რომ მორჩე თემას, ამჟამად კი ბატონო ეს ნეიტრალიზებულია მეტნაკლებად, მაგრამ ვარცხილებ საზოგადოებას, კიდევ ცოტა ხანში კიდევ ახალი ტალღა, კიდევ ახალი ფორმა, კიდევ ახალი რაღაცა ბრალდება წამოვა იმისთვის, რომ მუდამ ასეთ მერყევაში ამყოფონ ჩვენი დიდი მადლობა ბატონ ლადო, აი ხელისუფლების როლზე ან სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფის როლზე რა სიტყვით აი ამ პროცესებში დაწყებული ციანიდის საქმიდან ვიდრე დღევანდელ დღემდე. პირველ რიგში ვიდრე კითხვას გავცემდე პასუხს მე მინდა გთხოვოთ რომ ნუ ჩამაყენებთ არა თანასწორ მდგომარეობაში ბატონი მამუკა საუბრობს უფრო მეც ვიდრე ზოგადად რაღაც ეს უკვე რაღაც პრეცედენტულიც გახდა ამიტომ მომეცით დრო ზუსტად კი ბატონო რაზეა საუბარი ბრძანეთ პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ზოგადად ჩვენ საუბრობთ ეკლესიაში მიმდინარე პრობლემებზე და პროცესებზე და ამ შემთხვევაში უნდა გავამახვილოთ ყურადღება პრობლემის ბუნებაზე. ეს პრობლემა თავისი ბუნებით არის საეკლესიო პრობლემა. ამიტომ ამ საეკლესიო პრობლემის შესახებ და მისი ბუნების შესახებ უნდა ვისაუბროთ და მისი კავშირები რაიმე პოლიტიკურ და გარე ძალებთან არის მეათეხარისხოვანი. აქ უნდათ გადატანა ისრების იმის გამო რომ ადვილი არის ხელი შეაწმინდო გარე მე ამ შემთხვევაში ცხადია არ ვიცავ ხელისუფლებას და არ ვიცავ არც ერთ გარე ძალას თუ ინტერესს, მაგრამ ის რომ არ ვილაპარაკოთ ეკლესიაში მიმდინარე პრობლემებზე და ამ პრობლემის ბუნებაზე არის უდიდესი შეცდომა და არის წმინდა წყლის დემაგოგია. მე არ ვიცი საერთოდ რა განმარტება ის რომ ვიღაცა მოგიქციეს ან რაღაც ვინ მოგიქცია თუმცა და თუ კი არ არსებობდა რაიმე მიზეზები ასეთ შემთხვევაში ვის რა შეუძლია გაბედოს ან გააკეთოს ეკლესიაში მე არ დავწვიმანდები იმ ფაქტებით რომელიც ფაქტების ანალიზით რომელიც ამ შემთხვევაში საზოგადოების ყურადღების ცენტრშია მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ეკლესიაში დიახ არსებობს მრავალწლიანი პრობლემა და ეს არის 40-50 წლის მანძილზე არსებული უამრავი პრობლემა ეკლესიაში და როცა ამ ხნის მანძილზე ეკლესიაში არ გვარდება ეს პრობლემები და ვამართლებთ ამას იმით რომ ეკლესია საზოგადოებრივი ინსტიტუცია და სადაც ადამიანი ეგ არის პრობლემები ეს არის უცოდინარობა უბრალოდ საეკლესიო მოძღვრების და უცოდინარობა იმ ტრადიციის და უპატივცემულობა რომელზედაც დგას ეკლესია. ეკლესიაში პრობლემები დიახ შეიძლება იყოს, მაგრამ როცა მას არ აგვარებ, როცა
ინდიფერენტულობა ამ პრობლემების მიმართ იწვევს მორიგ სკანდალებს, მორიგ წაქეზებას, სადაც ამ ტიპის ან უარესი დანაშაულებისა და ცოდების ეს უკვე გვიქმნის სრულიად დაბეჯიტებით იმ დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას, რომ აქ ეკლესიაზე აღარ არის ლაპარაკი და სხვა რამეზეა ლაპარაკი. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოება დავაფიქრო იმაზე, რომ დავანებოთ იცით თავი რაღაც პოლიტიკურ შეფასებებს, ვის რა განზრახვა აქვს და ისარგებლებს თუ არა სახელმწიფო ბატონი ივანიშვილის ხელისუფლება გახარია თუ ასე შემდეგ, ეს შეიძლება განვიხილოთ მას შემდეგ, რაც თავად ამ პრობლემის ბუნებაზე ვილაპარაკებთ და იმაზე, რომ ეკლესიისთვის უცხოა ის სწავლება, რომ შევეგუოთ იმ პრობლემას და იმ ცოდვებს, რომელზედაც აქ არის საუბარი. აი ეს არის აქ განსახილველი და ამას აქვს პროცესუალური განვითარების გზა. აი მაგალითად თქვენ გულისხმობთ მეუფე პეტრეს განცხადებებს, რომელსაც უნდა მიეცეს შემდგომი მსვლელობა მათ შორის წმინდა სინოდის ფარგლებში. აუცილებლად უნდა მიეცეს მეუფე პეტრეს და მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ საზოგადოება და მიუბრუნდები ამ თემას მაპატიეთ, საზოგადოება შეცდომას უშვებს და ყველა შეცდომას უშვებს, მათ შორის პატრიარქის საპატრიარქოს იურისტი, რომელიც გამოდის და ამბობს, რომ ის არცნობს მეუფე პეტრეს და არამედ რაღაც დამამცირებელი და დამაგნებელი პეტრეს სახელით მოიხსენიებს. წმინდა სინოდის გადაწყვეტილება იყო ის, რაც არის და რაც იყო წმინდა სინოდის გადაწყვეტილება და მეუფე პეტრი არის მიტროპოლიტი. და მეუფე პეტრე ვინაიდან ის მიტროპოლიტია, ამიტომ ყველა ვინც პატივსცემს საეკლესიო ტრადიციას და ეკლესიას და ამ შემთხვევაში წმინდა სინოდს უნდა გაიზიაროს ეს ხედვა და არ შეიძლება ასე დამამცირებლად მოხსენება პეტრე და კიდევ სხვა დამაგნებელი რაღაც ეპიტეტებით. ეხლა რაც შეეხება თავად ამ პროცესუალურ ნაწილს, მეუფე პეტრეს უნდა მიეცეს ამ ბრალის დადასტურების შესაძლებლობა. მე არ ვამართლებ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ცილისწამებას და არ ვამართლებ თუნდაც ემოციურ ნიადაგზე რაღაც მაღალი იერარქის მხრიდან ასე ვთქვათ განცხადებების უსაფუძვლოდ გაკეთებას. რა თქმა უნდა დავსაჯოთ მეუფე პეტრე, თუ კი ის ვერ დაადასტურებს ბრალს, მაგრამ ვიდრე ეს მომენტი არ შექმნილა, ვიდრე კანონიკური წესით, იმ წესებით, რა წესებითაც იწყობს მეუფე პეტრე, რომ და მოისმინოს მისი სინოდმა და დაადასტურდეს მისი ბრალდების მართებულება, მანამდე ჩვენ თავი უნდა შევიკავოთ ნებისმიერი შეფასებისაგან. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, არა იმაზე, რომ ვინ ადგურდება და მე ამიტომ დავიწყე ჩვენი საუბარი სიტყვებით, რომ არ შეიძლება ორი ცენტრი გააჩნდეს ეკლესიას, ღმერთი და ადამიანი. აქ პატრიარქი უაღრესად ღირსეული პიროვნება ცხადია 42 წლიანი მოღვაწეობით საქართველოს ეკლესიაში და უამრავი ქართეხილების გადამტანი ადამიანი, რომელიც მე ვაფასებ მიბრძოლა და ვაფასებ რა თქმა უნდა ბრძოლას, როცა ერთი ადამიანი 10-ზე ბრძვის და ასე შემდეგ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რაც არ უნდა ასეთი მძიმე იყოს, რაც არ უნდა ასეთი რთული იყოს ეს ცხოვრების წესი და მისი ვთქვათ, კონდეს ეს საშუალება ვილაპარაკოთ პატრიარქს როგორც გამორჩეულად ისტორიულ პიროვნებაზე, ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთის ადგილს ვერავინ ვერ ანაცვლებს ეკლესიაში და იმ წესებს, რომელიც წესებითაც ხელმძღვანელობს ეკლესია და არის ქრისტეს ეკლესია წოდებული, ეს წესები და მისი დაცვა აქ მნიშვნელოვანია. ამ წესების დარღვევაზე და ცოდვა და ბუნებაზე უნდა ვილაპარაკოთ. აი ბატონო ლადო, სწორედ აი ამაზე მინდა გკითხოთ. ერთი მხრივ მეუფე პეტრემ თქვა ჩვენთან თქვა ეთერში, რომ ის არაპირებს ამ თემებზე საუბარს არც ერთ სხვა ფორმატში, არც ტელესტუდიებში, არც სადმე სხვაგან გარდა წმინდა სინოდისა და ეს ალბათ სწორია, იმიტომ რომ ბრალდება არის ძალიან მძიმე და ამისი ადგილი არის ალბათ ეკლესიის შიგნით გასარკვევად, ხო, წმინდა სინოდის ხდომაზე, როგორც არის კანონიკურად მიღებული. მაგრამ მეორე მხრივ, თუ კი წმინდა სინოდი არ შეიკრიბება ამ საკითხზე და არ მისცემს მეუფე პეტრეს შესაძლებლობას, რომ თავისი სიტყვები განამტკიცოს რაღაც არგუმენტებით, ან პირიქით ვერ განამტკიცოს და შესაბამისად მან მიიღოს სასჯელი ამისთვის, დარჩება ჰაერში გამოკიდებულად ეს საკითხი მუდმივად და იქნება საზოგადოებაში განხილვის თემა. აი ამ რეალობის წინაშე ვდგავართ ახლა ჩვენ და აქ რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს? ის და გონიერება არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ყველაზე სწორი ალბათ სტრატეგია, რომელიც ჩვენ ნებისმიერ ამ საკითხებში თუ ფრონტში ჩართულ ადამიანებს მოგვეთხოვება.
აი ეს ფრონტი ეს მართლაც ძალიან რთული უნდა იქნას აბსოლუტურად აი ორივე მხარის მიერ სწორად აღქმული რა პრობლემის წინაშე გვიწევს ჩვენ რეალურად არსებობა. მეუფე პეტრეს უნდა მოусმინოს სინოდმა. ეს არის გამორიცხული რომ მეუფე პეტრეს არ მოусმინოს სინოდმა და არ მოისმინოს ის ბრალდება. ეხლა დღეს ჩვენ რასაც ხედავთ არის აბსოლუტურად ამოვარდნილი საეკლესიო ტრადიციის და სწავლებებისაგან ერთი სინოდის გადაწყვეტილება სრულიად უსამართლოა. არ ღვევს მოციქულთა 25 კანონს, ბასილი დიდის მესამე კანონს, სადაც ნათქვამია, რომ არ შეიძლება ორჯერ ადამიანის შურის გება და აქ მოყვანილია ის სახარებისეული თუ მანამდე არსებული საეკლესიო ტრადიციები, მის შემდეგ ასევე უამრავი ტრადიცია, რომელიც ლაპარაკობს, არ შეიძლება ადამიანს ორჯერ აგებიო პასუხი. ერთი საერთოდ გაუგებარია საეკლესიო სამართლებრივი ტრადიცია დანაშაულზე შურის გებას კი არ აწესებს, არამედ თუ კი ჩაიდინა ადამიანმა ცოდვა ეპიტიმია ქვია ამ სიტყვას, რომელიც ამბობს, რომ უნდა უმკურნალო თერაპიული ხასიათის უნდა იყოს. აქ რას ხედავთ ამ სინოდის განჩინებაში, რომ ადამიანს უთხრეს, რომ მღვდელმოქმედება შეგეზღუდა, უნდა გადადგე მმართველობითი უფლებებიდან, თუმცა სამეტროპოლიტო სტატუსში შენარჩუნებულებ და სრულიად გაუგებარია აქ რაზეა ლაპარაკი. და ასევე ეუბნებიან წადი მოინანე, რა უნდა მოინანიოს ადამიანმა, რომელიც ამას პრობლემებზე საუბრობს და მისი განზრახვა ის რაღაც პროცესები გამოსწორდეს ეკლესიაში და რა აქ მოსანანიებელი ვიდრე არ დადასტურდება ის რომ მეუფე პეტრე მიცრუა ან დაუშვათ ვერ დაადასტურებს მის ბრალდებას ვიდრე ეს არ დადასტურდება მაშინ ვის რა უფლება აქვს მოითხოვოს გასაგები არასაც ამბობთ ბატონ მამუკას მოსაზრებასაც მოვისმენ ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ბატონ მამუკა აი ამ საკითხზე წმინდა სინოდმა უნდა მოусმინოს თუ არა მეუფე პეტრეს თქვენი აზრი მითხარით და შემდეგ დავასრულებთ გადაცემას ჩვენი პარტიის ასე ვთქვათ, პარტიული წინაპარი რეზო გაბაშვილი წერდა, რომ რთულია ბოლშევიკებთან საუბარი, იმიტომ რომ კალმახევით არიანო, სხლტებიანო, ხელიდანო, კუჩი მოგიდებ, თავისკენ გარბიან, თავში მოგიდებ, ასე გარბიან. საერთოდ რთულია საუბარი და რთულია შეჯერება პოზიციების ადამიანებთან, რომელიც თავისთვის სხვა განზომილებაშია და სხვისთვის სხვა განზომილებაშია. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამა თუ იმ კანონზე და ასე შემდეგ და ისე შემდეგ, უბრალოდ მორალურადაც როდესაც ამოფარებული ხარ ანაფორას და იბძვი იმ კაცის წინააღმდეგ, რომელმაც ეს ანაფორა გახადა ავტორიტეტული, რომელმაც ჩაგაცვა, გაქცია და დღეს ეს ერთი მხარეა, ასე ვთქვათ, მორალური, მაგრამ როცა ვსაუბრობ ჩვენ თეოლოგიურ საკითხებზე, ჩვენ გვაქვს იოანე ოქროპირის მაგალითი. როგორ უსამართლოდ დაისაჯა და როგორ უსამართლოდ გამართლდა. და ვისაც აქვს სურვილი იაროს კანონიკური გზით, აბატონო ეს არის ცხონების, წმინდანობის და გადარჩენის გზა. აგერ გვაქვს, როდესაც ითხოვს სინოდისგან დაიცავი ეს და ეს და ამ დროს შენ არიცავ ამას და ამას. ბუნებრივია მე მრჩება, ისე როგორც სინოდის უმეტესობას, იმის თქმის უფლება, რომ შენ სინოდზე მოსვლა გინდა პროვოკაციისთვის, როგორც მოხვედი კიდევ ერთხელ. აი კიდევ ერთხელ გინდა მოხვიდე პროვოკაციისთვის, კიდევ ერთხელ გინდა ეს აყვირო, თუ მოყვანა გინდოდა მოწმეების და დოკუმენტების, რატომ ითხოვ მეორე დღეს, იმ დღესვე მოგეტანა და მოგეყვანა ეს ხალხი. არა, მას ამისთვის ჭირდება. ამიტომ ტოვებს ის მხოლოდ ორ გზას. თითქოს არ საუბრობს სინოდის მიღმა, არა და ტლიკინებს მაპატიეთ ამ გამოთქმაზე ბევრს. ისე რომ შეიძლება ვიღაცას ამოვიდეს ხელში და ისეთი შემადგენლობა შეხვდეს, სადაც ის საუბრობს, რომ თავი გაუჩეჩქოს. ან მეორე პროვოკაცია მოაწყოს, რა ქვია, სინოდის თომაზე. აი ამ ორ არჩევანს ტოვებს. აი გარკვეულწილად ისე რომ აი ხელისუფლების მოქმედებას რო უყურებ, ან როგორ არის იცი, ან დამამხე, ან და დამემორჩილე ბოლომდე არ ტოვებს. ეს ბოლშევიკური მიდგომებია საერთოდ თანამშრომლობის საშუალებას არ ტოვებს დაუშვათ ის რომ დღეს მაგალითად სამებაში რა წუხარება იყო იმასთან დაკავშირებით საკურთხეველში მე ვიჯექი საკურთხეველში და უყურებდი და მის უძვას ამ წუხარება იყო რომ ერთი კაცი დაიკარგა მაშინ როდესაც ხედავ იმ დამოკიდებულებას რომ აი როგორ ვზლიო აქეთა მხარეს და ასე შემდეგ ამიტომ მოუწოდებ ყველას ვისაც უნდა რომ დავიცვათ ეს წესები კანონი არის ყველასთვის შესაბამისად ზოგმა დაამტკიცა თავისი ერთგულება
უფლის მიმართაც, ქვეყნის მიმართაც და ეკლესიის მიმართაც ბევრმა ზოგმა დაამტკიცა ის, რომ ღვთისადიდებლად არის მოსული ეკლესიაში სამსახურისთვის და არა საკუთარი თავის განსადიდებლად და სხვებს ეს დასამტკიცებელი აქვს. ამიტომ ვინც ეს დაამტკიცა, მაგრამ ბატონ მამუკა, გამოდის ისე რომ მეუფე პეტრემ თქვა რაღაც და შემდეგ ეს საკითხი არ გაირკვა, ან გაირკვა ბევრისთვის შეიძლება ვიღაცამ შეიძლება ასე ვთქვათ მიიღო ისე როგორც თავად ჩათვალა საჭირო, როგორი განწყობა წინასწარი შეიძლება მას აქვს. ანუ საკითხის არგუმენტირებული განსჯა არსად არ იქნება თუ ეს არ მოხდა წინასწარ. არ იქნება, იმიტომ რომ ეს არ არსებობს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რაც ოფიციალური ნაწილია, ამის გარდა ხო არსებობს არაოფიციალური ნაწილი. ყოველ შემთხვევაში მე მივეკუთვნები იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელსაც აქვს შესაძლებლობა არაფორმალურ ურთიერთობებში მოვისმინო ესა თუ ის მოსაზრება. არ არსებობს არაფერი. არც ერთ წრეში მხოლოდ და მხოლოდ არის იმაზე გათვლილი, როგორ იქნეს გამოყენებული ეს მისი ეკლესიისა და უწმინდესობის გასაგებია. ბატონ ლადო, რაიმე რეპლიკა თუ გაქვთ და დავასრულებთ. რეპლიკა დიახ, ესე იგი იოანე ოქროპირის შემთხვევა აბსოლუტურად არარელევანტურია და საერთოდ ამოგდებული, ეს არაფერს არ ადასტურებს, გარდა იმისა, რომ საქმე არ იცის ადამიანმა. იოანე ოქროპირი დაჭილი იყო იმპერატორის მიერ და სულ სხვა რეალობა. ეხლა მეორე მომენტი რომ იმპერატორის მიერ მისი ხილებისათვის ერთი წუთით და 30 წლის შემდეგ მომგზავრებულად მივიდნენ მასთან. აი ეს არის ბოლშევიზმი, მეტი არაფერი. ჩვევიათ, ეხლა ბოლშევიკობა არის ის, რასაც თქვენ აკეთებთ, სისტემის გამართლება უნამუსოდ ყველაფერზე ხელის მოწერით. ეს არის ძალიან სახე, წმინდა სახე იმისა, რასაც თქვენ იქცევით და რასაც ეხლა მაგ სახეს რო აგახევ. კარგით, ხო. აი მე მიხვდები რა არის სახე. ბატონებო, ხო, კონფრონტაციაში ნუ და ნუ გადადიხარ იმაზე, რაც შენთვის შეურაცხყოფა არ არის. შენთვის არის შეურაცხყოფა. ამიტომ ძალიან თავსადა მეორე საკითხი მე საზოგადოებას მინდა უთხრა რომ მეუფე პეტრე არავით არის სკანდალების მოწყობას არ გეგმავს. მეუფე პეტრე გეგმავს იმას, რომ დაასაბუთოს ბრალდება. ამიტომ სინოდი ვალდებულია მიიღოს, მოსწონს თუ არ მოსწონს და მოусვინოს მეუფე პეტრეს. არავით არის სკანდალზე აქ ლაპარაკი არ არის. ან უნდა გავყვეთ ამ გზას, ან უნდა მივიყვანოთ ეს საქმე ბოლომდე, ამდაც როგორც თქვენ ამბობთ, უნდა დარჩეს ეს საკითხი ჰაერში, რომელიც უფრო მეტ კითხვებს გააჩენს და დატოვებს საზოგადოებაში. ძალიან ცუდი. ასე რომ ჩვენ უნდა ველოდოთ კიდევ მორიგ სპექტაკლებს, მორიგ ტალღას ეკლესიის წინააღმდეგ და ისევ არავით არის სპექტაკლი. ეს სპექტაკლი არ არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემის ირგვლივ საუბარი. დიდი მადლობა ლადო ნარსია და მამუკა გიორგაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ 4-ზე შევხვდებით ერთმანეთს, ასე რომ დროებით გემშვიდობებით.